Kabadoni Meri Ivanishvili 100 წლისა გაზაფხულზე შესრულდა. Ძველებურად მხნე და შემართულია და ძველებურად უხარია სტუმარი. სტუმარი, რომელიც ივანიშვილების ოჯახში არასოდეს გამოლეულა. მეტიც ყველაზე მძიმე დღეების დროსაც მათი მყუდრო და ძალიან თბილი სახლის კარი არასოდეს იკეტებოდა. Რამდენი წლის ბრძანდებით? 100 და 9 თვის. Meri Ivanishvili didi da gamurcheulad megobruli ojaxi tslebis ganmalobashi ikrebda cher misi da misi meuglis shemdeg shvilebis tukisa da kukas utvalav megobars shemdeg ki misi shvili shvilebis ulamazes taobas da qoveltvis qvelaze tpilat da qvelaze lamazat igimoda amsakhlis diasakhlisi arachveulebrevi melita chemi kmari gavitsani skolashi ro chamoveri ak 19 klasi direktorma შემიყვანა ქალ ანიკო კალანდაძემ და შემიყვანა და გადახედა კლას და უკანა მერხზე იყო ერთი ბიჭი იჯდა მარტო ივანიშვილი აბა მოგისვა მერთ ჩამოსულია სამტრედიიდანო ჩამოსულიაო და აბა შენიცი როგორ მოვლი ამასო ეგ იყო და ეგ გავიცანით ერთმანეთი და პირველი დღიდანვე ვიყავით არ ვიცი როგორ არაჩვეულებრივი ადამიანი იყო არაჩვეულებრივი და რადგანაც ქალბატონი მერი 100 წელს გადაცდა გასაგებია რომ მისი ცხოვრება ამ ქვეყნის მთელ 100 წლიან ისტორიას იტევს ყველაფრის მოყოლით ვერ შევაწუხეთ ამ ახალი წლის წინა დღეებში მაგრამ რაღაც მაინც მოასწრო და გვიამბო 40 წელს დაამთავრე სკოლა და ჩავაბარე უნივერსიტეტში İngilizce moveçe makinası var iqo 4 sagan zravarebde qela sagani chavabare qela sagan ver vitandi kimias ver vitandi mara chavabare mains moveçe da shvatseli stavli shvatselshi momivida ცნობა რომ გამოძახებული ვარ ჯარში, ომი დაიწყო 41-ში და გამომიძახეს ჯარში. გამომიძახეს ჯარში, დავკარი ფეხი წავედი სამტრედიაში და მამაჩემა იქ რაღაცები იხლაპორტა და გადავრჩი. აი ის გემი, რომელსაც ჩვენი ნაბორი წავიდა, ყირიმში ჩადირეს იქვე. Არც ერთი არ გადაჭრჩენილა, არც ერთი. მეორე წელს ჩამოვედი ჩავაბარე იურიდიულზე და მოვეწყვე. როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა, რომ ამდე ხანს ჯამრთელად იცოცხლოს? შრომა აუცილებლად. მე შრომა მომაღწევინა აქამდე. იმიტომ რომ რას არ ვაკეთებდი? ელექტრო გაყვანილობას ვაკეთებდი. ყველაფერს ვაკეთებდი, რაც კი, იმიტომ რომ კაცი აქ არისო, რაიონში იყო. მე ვიყავი სულ ყველაფერი. შრომა და სიყვარული. შრომა და სიყვარული აუცილებლად, რაც თარია ჯანმრთელი უნდა იყო. საქართველოსთვის კი ცალკე სათქმელი აქვს მერი ივანიშვილს თავისი 100 წლის გალის საგანგებო სათქმელი. ღმერთმა მრავალ ახალ წელს დაასრო საქართველოს გამარჯვებული და გალახლებული. ღმერთმა ულოცავ ჯამრთელად იყოს ყველა ქართველი, ყველა ქართველი. თუნდაც უცხოელიც არა აქ მაგას მნიშვნელობა ადამიანმა იცოცხლოს ოღონდ და გახარებული იყოს. გილოცავთ ხალხმა მომავალ ახალგაზრდა შრომას. იყავით ბედნიერები და ჯამრთელები რაც თავარია.